ხოლმე ჩათვის მოედრიდან ყველაფერი ეს აკაურბო იყო მე მგონი ამოწყვილი ნო კიდე ერთი დაგმა ახლა უკვე ხაზზე გავატანეთ ბურთი ო აქ დაშვილენ ხუთი შვილს კარგად დახვდნენ მაგრამ თავარია რომ დაგჭეს ჩვენ და რჩება კიდეც კი საით გაათამაშებენ ბურთ მოლის გვერდზე გადაწყვიტეს დაწყვეტ მექანება და დაარტყეს კიდევაც ველოპჭირდება როგორც დათუნაშვილი კარგი იყო დათუნაშვილისა და ხაიტის უთი მეტრა ნახევარი გადარჩა ჩათვლის მოედნამდე და არის ველო როგორც იქნა მეორე აბსოლუტურად დამსახურებული კაჭი იყო კი კაჭი გახდა ჩემო კარგო ერთ-ერთი გამოცდილი მოთამაშე რომელიც მოლის გვერდზე ხშირად იღებს ხოლმე ოპერაციებში დააკვირდი მის მკლავებს და მივხვდები რატომაც იღებს მონაწილეობას ჯანი და ღონე და მონდომება ნამდვილად არაკლია ამბიც და კლასი და გამოცდილება რა თქმა უნდა მაგრამ აქვე უნდა აღნიშნო რომ ის გვერდით იყო შავასუთიაშვილი რომელიც ამბოლაკს იმასაც გეტვი რომ დათუნა კაჭარავა 79 მატჩი გაყვა 15 ლელოა გამბაჩამდე ეს იქნება მე-16 ლელო უკვე მის მიერ გატანილი და აი ამ ადამიანის დამსახურება ხედოლობაში მაგ ლევან დათუნაშვილი ძალიან სერიოზული იყო ამ შეტევის წარმატებით დაგვირგვინებაში ესპანელებმა აქ წაუძინეს მოდი პირდაპირ ვთქვათ ერთი კაცი დატოვეს რაკთან ახლოს ისიც ცოტა შორს მე მგონი ვერ გაუძლეს ამდენ დაწვას დაწვას ვეღარ გაუძლეს ელემენტარულად უკვე დრო არის რომ რაღაც ბრეშები ამაზე ლაპარაკობდით ან 15 წლის წუთის წინწლის მეთქი წუთის წინ თამაშ დამთავრებამდე რჩება ერთი წუთი მაგრამ ის წუთიც აღარ დაამატა და თამაში აბსოლუტურად